გაუმარჯოს მეორედ. ნინო იყო? სადარ? ა ივანი არ მოსულა? ვაი. გიო და ივანე წავიდნენ. მერეთ მოიწყება სიტყვები. მან და ხო? სტადიონზე. თავის ნათლის შვილთან ერთად არის წასული და არა უშავა. მთელი დღეს ახში იჯდა ხოლმე ტელეფონით და კომპიუტერით და კუბიკრუბიკით ეგეთი რაღაცებით და ძალიანაც კარგი რომ ყავი და დავიწყე ხო ვიცი სადაც არის ვიცი ბურთით არიან სტადიონზე თამაშობენ ერთობიან რაღაცა ნუ არ არის პრობლემა კიდევაც რომ დაიგვიანოს ახლა ჩავიდა მზე მაგრამ ცხელოდა მაგრამ პირსასრუტით შემოვიქროლე მაინც ხო ესეთი არაფერი არ გამიკიდები და დღეს მთელი დღე უყურებ გადაცემას ლაივ ჩართვას რომ თითქოს ცოტა მეშინოდა რომ რაღაცა ხალხი არ დაზარალებულიყო და რაღაცა ის ცოტა მენერვიულებოდა და გამიხარდა რომ საკმაოდ წყნარად ჩატარდა თავიდან ცოტა გამებრაზა პოლიციელებზე იმიტომ რომ იცავდნენ იმ ხალხს იცავდნენ როგორ ანუ იმ ამბავში რომ ნუ შევარდნა და რაღაც რაღაცები არ აყოფილიყო მოკლედ რა ცუდი იმით და მერე ადამიანურად მოიქცნენ მართლა ანუ არ გაუწიეს ხალხს წინააღმდეგობა თუმცა შემეშიდა იმიტომ რომ თვითონ ვიამბობდნენ რომ ვინც უყურა კინახავდით რომ სპეცრაზმიც კი იყო მობილიზებული თავის დუბინკებით და ფარებით და თუ ეს შუშის სირო აქვთ დამცავები ეგენი და მეგონა რომ გადაუდგებოდნენ რა წინ ძალიან ამ ხალხს და რაღაცა ჩოჩქოლი და იმდენი ხალხი იყო რა ის თავიდან რაღაცა არეულობასავით დაიწყო თითქოს მეგონა რომ ამ ჭყლეტვაში ვიღაცა რამე მოუვიდო და მოხუცებიც იყვნენ ისეთი ისინ და გამიხარდა მოკლედ რომ შესთავაზეს თუ უთხრეს თუ აიძულეს თუ როგორ იყო არ ვიცი ანუ გაიყვანეს ის ხალხი და შედობიანად დამთავრდა თუმცა მე დაეხა დაანონსეს რომ 800-ზე მაინც გამოვალთო მაგრამ ყველა ფანცქვალები ნარფერი მაგათ არის შულებად და ვერ გამოვლენ და ალაგ-ალაგ ესე თუ გაიბოცკინტებენ ხოლმე ფეხს და ეგ იქნება ალბათ ივანი არ მოვიდა დაურეკ ერთი რა მესენჯერით გიოსთან არის მე მგონია ბა ერთი მიდი რას შვება წამოვიდეს თუ იქ არის მაინც ხოდა ერთ სიტყვით გამიხარდა რომ წყნარჩვიდად ჩატარდა ეს ყველაფერი და არ მოხდა გაწევ გამოწევა არ მოხდა რაღაც არეულობა თუმცა დარჩათ ეს რაღაც სამზადისები როგორ ნაყინები კოკაკოლები და ეგეთი რაღაცები გამზადებული დიდი რაღაც რაღაცები და დარჩათ მასე ოხრად თავის ჭრელა ჭრულა დროშებთან ერთად მე უხედავად იმისა რომ არ ჩატარდა ვე ჩატარდა და არც გამოუვათ ნუ ალაგ-ალაგ თუ გაფანცვალდებიან ხოლმე ცოტა დოზით ისიც თუ არ ეწოდინებათ ალბათ რომ სადმე რამე არის და იქაც არ დაუშალეს მაგრამ ვფიქრობ რომ ესეც ერთგვარი ინფორმაციის წყაროა ის რომ მოვიდა რაღაცა თემ რაღაცა დოზით ჩვენ შვილებამდე მაინც ნუ რაც რა ხდება რა ტოვარი ესეთი ამბავი რას უშლიან ბევრს უჩნება კითხვა იმის რომ ხო თავისთვის არიან და რატო არ ბევენ და ასე თუ ისე მაინც ასრულებს ცუდ როლს ესეც კი რაღაცა ინფორმაციის დონეზე მაინც მისდით ამიტომ ვფიქრობ რომ ბევრისთვის ბევრია ბევრ ახალგაზრდას მიაჩნია მაგალითად ის რომ
აი რა უნდათ ხო რა თავისუფლება რა რაღაცა ერთობით ერთობიან არავის არაფერს უშლი რატო არ ბევენ რატო დაარბიეს წეღანი ყო ეგეთ კითხვები რაც არ უნდა აუხსნა რაც არ უნდა ისაქნა მაინც არის რაღაცა დაუკმაყოფილებლობის ის რომ ანუ ინფორმაციას ბოლომდე ვერ იგებენ ანუ არა აქვთ ვერა რა ფიქრობ რომ ამისთვის ძალიან აუცილებელია ის რომ რო ამოიღეს წლების წინ რელიგია სკოლებიდან აუცილებლად უნდა დააბრუნონ რომ ამ ახალგაზრდებს თუ რამე კითხვა აქვთ იქ გასცემინა აუცილებლად პასუხს ამომწურავად მე რაც არ უნდა აუხსნა მე შემი შეიძლება მე გაბრაზებაში გადამივიდეს იმიტომ რატო ვერ იგებ ხო რატო ვერ იგებ ეს ხო ესე არა ესე არ არის ეს ყველაფერი სიღრმისეულად უნდა სხვამში ასწავლოს ვინც კარგად ბოლოდან ძირიდან დაუწყებს იმას და ჩემი აზრით ძალიან კარგი იქნება რომ სკოლებში შევიდეს რელიგია იყო მაგისი თქმულება და იმედია მომავალ წლიდან მართლა იქნება და თუნდაც რომელიმე კლასში თუ რაღაცა არ იქნება სწავლება შეუძლია მაგალითად იმ დღეს იმ კლასის ბავშვ რაღაცა რა ინტერესებს გადი გარეთ კარგი ე შემჭამა მივიდეს და ელაპარაკოს რაღაც თემაზე და ყველაფერი ან რაღაცა რომ მაინტერესებს სიტყვაზე და მე სკოლაში ვარ და შეიძლება არ წავიდე თუნდაც მღდელთან რო ვიკითხო ეს თემა ეკლესიაში და იქ რო დავინახავ იქ რო შემოვა ურთიერთობაში და იქ რო რაღაცა უშუალო კონტაქტი იქნება ახალგაზრდასა და ისეთ წარმომადგენელ შორის ვინც ეს კარგად იცის და ვინც ის აუხსნის რომ ჩვენ მშობლების ავით ეს ემოციურად არ ვიქნებით და უი რატო ვერ იგებ არა იმიტომ რომ მაინც გეკუშლება დევრები და წეღარ ივანემ მკითხა რომ რატო არ ფებენ ხოდა მკითხე მართლა მეკითხები არა კი ვიცი მაგრამ მაინც ხოდა გაგების დონეზე ახსენი და მე გამოვეცალე ხოდა ეს იუნ მოვიდა თუ ბიძინა მე და ბიძინა ყავა უკვე დავლეთ ხოდა ერთ სიტყვით ჯერჯერობით კი არიან ისე პარლამენტთან არა მგონია ვინმე გამოვიდეს და რაღაცა მაგრამ მაინც მოხედი თუ არა ხარ ახამდე ჩადრა აა გისახში იყავი გიოსთ მე უცბად მეგონა რომ სტადიონზე იყავით ანთი აბა მე მგონი კარგი იყო აბა ანთე და მე გეტყვი არა ჩაქრი სად არის ხდიო სოში არ მიდიხარ ბურთის სათამაშოდ არა რატო მე უცხოს უსაშია პაპა აა აა ექსკურსიაზე არიან სად არიან ექსკურსია სად წავიდეს დილას რო თქვი სადღაცას წავიდე და არის ექსკურსიაზე წასული დილთადრე ავდექი. აი, კაი ამინდი იყო გრილი რაღაცა, რაღაცა. ხო და მე ვიფიქრე, ძალიან ადრე მეთქი მოდი დავწვევი ცოტა ხანი მეთქი და სანამ ავდექი ის აღარ იყო. ვერ გავიგე საწავით. ხო და იონე გითქვა, ხო ამ დღეებში ექსკურსიაზე წასულიყვნენ და რა აჰა. არ მახსოვს. ხო და ეს. ხო რაც შეეხება იმ თემას მე რო წეღან მიკითხე აბა მეთქი გამოგიწერიათ თუ არ გამოგიწერიათ მეთქი ძალიან თქვენთაგან მომწერეთ პირაჩიც კომენტარებშიც და გადავხედე ერთ სიტყვით ყველას დიდი მადლობა ალიექსპრესი ეგეც მისჩიეთ და როგორც აღმოვაჩინე ყველაზე კარგი ეგ არის და ნახეთ რა ხდება იქ რო სიტყვაზე იქ ალიბაბაშიც რო შევედი ის კონკრეტულ რო გითხარით 300 ლარამდე არა გამარჯობა თქვენი 500 600 ან უკვე რო სიღრმისეულად შეხვალ და გაინტერესებს და რაღაცა აფერისულად იყო მოკლედ და იმიტომ გამიკვირდა რომ ეს რა და როგორ დარანაირად რა და ალიექსპრესში ძავა თვალიერე და კი ზუსტად მასეთი ფასებია 600 700 ლარი ხო და
ну მე არ მაქ არ ვიცი რა და როგორ უნდა მანდ ხოდა ეს ციტყვით აი კაკორობოა ჩემი ქვისლი იმანიც ისეთი რაღაცები და ჩემი ქვისლი ანუ რაშაც მამიდაშვილის ქმარი კითხავ რა როგორ ანაირად მოიბიდეთ მე გულწრი ჩავთე მესიჯი მოვიდა WhatsApp-ზე ესეთი ისმენია ზარი ხო განახებთ იმ ნივთს რაც ნახე რაც მომეწონა სოფამ კი მითხრა რომ ნაამყირავდა შე რომ ანდ მაგაზე დაგინახო აი მე ადრე არ ვიცი გახსოვთ თუ არა ან ვინც ძალიან ადრიდან მიყურებთ ერთხელ ვიყავი რატო ვიყავი დინამო სტადიონთან იქ ვიყავი ნემსების აყიდლად ვიყავი მე მგონი მანქანისა საკერაო მანქანისა კიდობანში და იქიდან რო გამოვიარე ნახე სამთავრო ველოსიპედი და ძალიან მომეწონა და იმის მე რატომ ხაც ეს ავინიჟე ჯერ სადაც ხო ველოსიპედი შენი სუსტი აი უზომოდ პარს და ეს რო ნახე ძალიან მომეწონა და არ არის კატასტროფა ფასი ხო და ერთი ჯერ გავაკვებმა ყველაფერს რა და ამ ზამთრისთვის თუ არა ხო ზამთარში ვეღარ ვატარებ აუცილებლად გაზაფხულისთვის შევიძინე აი ძალიან მომეწონა და მართლა ძალიან მაგარი რამე განახეთ რა არის ბატონ თქვენ სოფოსავით არ დამცინოთ არა და კარგი რამეა ბოროტი ბოროტი მე და სოფო ერთად ვიყავით ჩართულები ამ პროპაგანდის თუ რა ქვია თუ რაღაცის ლაივში და კომენტარებში და დამცინო და როგორ ბრძოლობო ომობო ერთმა დამიწერა ანუ რაღაცა სტიკერები გაუში დროშისა და წადი შე აქედა შეძროხაო მე მიტყეს ძროხაო კიდევ დავიღმულე ერთი მაგრამ აი საბერები ხვდი რომ არ მეკუთვდა და გვიცინე ბევრი იმათი წარმომადგენელი იყო შემოსული დღეს ლაივში და ფანცქვალებდნენ და ერთი ის არ მომეწონა რომ ძალიან ბილწ სიტყვაობდნენ ესენი ისინი არ ესენი წევლა კრულვაზე გადავიდნენ მერე ზოგი იქიდან ზოგი აქედან და მოკლედ ნებისმიერ სიტუაციაში შეგვიძლია ერთმანეთი დავხოცოთ გავწიროთ ჩავქოლოთ და ყველაფერი უყოთ თვითონ არ ფიცავენ ხო დღეს სხვა გეგმა მქონდა სხვა რაღაცა უნდა გამეკეთებინა და ვერ გავაკეთე იმიტომ რომ ამის ყურების დროს დაახლოებით 2 საათი მაინც უყურე თუ მეტია რა არა 3 საათი ოღონდ არ ვიჯექი და არ უყურებდი მარტო ამას დავხატე ყველა შეღებილ თეთრ იმაზე გოგოები და გავამზადე ყველა ის თეთრად დასამუშავებელი ზედაპირი ამ ქვების გოგოების და ანუ მაგწეში ვაკეთებდი რა ისე რომ უსაქმოდ არ ვიჯექი და ასე თუ ისე დღევანდელი დღე იმითი ის იყო გამოირჩეოდა ნუ რაღაც პროდუქტიულობით და რადგან ამას მოუნდი ამის ყურებას რაღაცა უნდა გამეკეთებინა მაგრამ აუცილებლად გავაკეთე მაგრამ დღეს ვერ მოახერხე პატარა ვიდეო იქნება მაქსიმუმ ალბათ 3-4 წუთიანი რასაც დაიტევს სიმღერა ამ ადამიანის სიმღერა რომელიც უზომოდ მიყვარდა ბავშვობიდან აი უზომოდ და ალბათ სანამ ცოცხალი ვიქნები მის სიმღერებს სულ მოусმენ ხოლმე იმდენად დიდ პატივს ცემდი ამ ადამიანს სამწუხაროდ შაშან ავტოკატასტროფაში დაიღუპა და ძალიან დამწყდაგული იგი არც ერთ მომღერალზე მსახიობზე არ ნუ თუ არ ჩავთვლით ახლა კავსაძეს და ბერიკაშვილს რომლებიც რაღაცას ჩერთვის რაღაცა საოცრებები არიან აი მაგათ მე ძალიან დამწყდაგული ამ ადამიანზე და
მინდოდა რომ ამ სიმღერის ფონზე მისი პორტრეტი დამეხატა, თუმცა დღეს ვერ მოახერხე. დაშველა მოხველი ინიცასთან. შაშვები, აბა რა რა გააკეთე ჩენდანიც? არაფერი. ჭურჭლით ვთამაშოთ. მიწის. დაისვარე? არა. ჩვენ ისა მაგ დასაჭრელი და დასაჭრელი თუ მოდი იმაში ტალახში ამოქოლილი ხო და გაჭერი აი ესე რომ დაგაჭრე გეტკინება ხვალი და გაჭრე ისე გაგამეზარდოს ხო გაგეზარდოს აქედან იფხანს აქედან გეფცები გუწინაზე ისე შემეპარე ეჭირო გაუსინჯე ტილები თანო ფიქრობდი სკოლა დაამთავრა ბახში ეს აღარ დადის და ტილი საიდან და შეხვედრილიყო მე მე მეწება ნერვოზული რაღაც, ანუ სანამ ეს დავიდე და ხო ფიქრობ ეხლა აქ ამას რო ტილი შევამჩნიო და ამას თავი დავანებე და მე დავიწყი აი ესე მეგონა რომ მე მეხვია ოღონდ მართლა აი ეგ ამჭირს ამწინებზე TikTok-ის ესე ვათვალიერედი ნუ იცით ჩები TikTok-ის და თავის ფალდროს მიყვას და ერთს ქონდა გადაღებული ვიდეო გაჩერე ან მოფრხუნე ანუ უკანა მხრიდან გადაიღო წინა მხარე წინ სკამზე მჯდომი ქალს ჰქონდა თავი მიყუდებული შუშაზე ეძინა და უკან ამას ჰქონდა გადაღებული რა ანუ თავი ხო ჩანს კეფა და ტილი დადიოდა ტილი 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 არ ვიცი და ვაიმე სრო ნახე იმე და აი ესე ჩულებოდი ხო და ამასაც გაუქეკე გამომქეკე არაფერი მე დავაბრალე შამპონს ეტყობა კარგად ვერ გადაიბლო მეთქი თუ გადავავლე მეთქი შევიყვანე მე და ვაბანავე კარგად გავა. იმის მერე კი აღარ, მაგრამ მაინც იცის აი ესე. ხო და დღეს არ ამგონია ეხლა და ხვალე ვაბანავებ. გუშხო გადაივლე შენ ტანზე. ხო, აი ამეებს. თავი და ხო და ხვალე გაბანავებ და თუ კიდე მოიქეკავს, უკვე შეთანხმებული მაქვს მე ხო იცით ის რომ აქ ზუ სველი ტილო და იმისი ჯანი რა. ისედაც ხო იცით, წყალი აფუჭებს კანს, არ შეიძლება ხშირად და ბანას უმაგაზე მაგ ჭუბებშილო პირი არ დაიბანო, არ შეიძლება. ხელები არ დაიბანო, არ შეიძლება. შეიძლება თითი შეუშრონ და თვალი მოიწმინონ ხოლმე აი ესე უბრალოდ. იმიტომ რომ კანს არ უხდება ეს რა ქვია. წყალი ხო არ შეიძლება და დაბან არ შეიძლებაო. ტელეფონით მიჭდი. ადრე წავიდა. მიდი, რას იქეკე? შია? წადი მე ის ლობი, ლობიო ჭამე დღეს. კი. პირ დაიბანე ხარო მოხველი. აბა წადი, იმიტომ რომ იმით ეხლა მაგას არ ვა. მამიტა. ეს რა წვარა იქნება? როგორ აბა? მოდი ახლა საფანტი უნდა გესროლო, მომიტა ორივე. აი წახე. კაი, კაი, დროულად რა. მოდი. მედი დაიბან ახლა კარგად. გიპრიალე ცელ თავピრი. აი, ყო ტუპი. აი მე ახლა ყველა ერთად ატყვა. ე, წავედი ახლა. რა მოხდა? აა, მარია მიმოვიდა, დებილი, ჩემი მაზლი შვილი. ხვატა ფასტია და რა. წავედი მარიც კავნახო ახლა. მეთქი თენგიზა მოვიდა. ბატონი ჩემი ნამაზი. ვინ არის ესა? გამო. ვინ მოტრეუ? აი მე ტუპი კი არა და ყუდა. მოსული მამამ. აბალეს უნდა ფუტები ჩემი მომალე. უი მე ისა ტვატა მომე. რა გუგუ. აი გუგუ. ქეთ